ისა ფინალამდე. აღმოჩნდა იმაზე მეტად რთული ვიდრე წარმოედგინა მართლა. Ну, ам сиртулезе меткулებს ისიც, რომ მოხდა ის, რასაც ესე მარტივად მოხდეოდა, ვერ წარმოვიდგინე, დავიკელი ძალიან ბევრი 13 კილო ცეკვან ვარსკვლავებმა გააკეთა ისეთი საოცრება, რომ თან გემრიელ კერძებსაც მივირთმევდი, მაგრამ თან აი ესე დავიკელი კიდე სწორაში, ძალიან მაგარია. ყოველთვის როცა მე მჭirdeboda საზოგადოების ხარჯში თქვა, მე ეს ყოველთვის ქონდა და ამას ყოველთვის გრძნობდი. მე ნამდვილად მაქვს სამხელაქის იმედი და სრულიად საქართველოსი იმედი მაქვს. რამდენიმე ეპიზოდი მახსენდება განსაკუთრებულად კარგად ცეკვან ვარსკვლავებიდან. ეს იყო პირველივე ტური, როცა ვიცეკვეთ პირველი ტანგო მე და ჯულიანა. ტანგო შედგა, იყო ძალიან კაი ტანგო და ვიყავით ქულებით პირველ ადგილზე. ყველა სულად მახსენდება ჩაჩაჩა, რომელიც ვიცეკვა მეორე ტურზე. არ მომეწონა რა. მე მაინც ვთვლი, რომ შტამბეშტავი და ეფექტური გამოვიდა ნახევარ ფინალში ნამღერი და ნაცეკვი ტანგო. არცერთ შემთხვევაში არ ვნანობ ამ პროექტში მონაწილეობას, მოვიგებ თუ ვერ მოვიგებ, მაინც არ ვინანებ, იმიტომ რომ ძალიან დამეხმარა და კმაყოფილი ვარ ზოგადად, რომ დავთანხმდი როგორც იქნა და ვიცეკვა ცეკვავენ ვარსკვლავებში. რაღაცნაირი კითხვა, რატო უნდა მოვიგო რა? ახლა ფინალში ვერ დავიჯერებ, რომ ზურას არ უნდა მოგება ისევე როგორც მე, ამიტომ ძალიან ჩვეულებრივი მომენტია რა. 95-106. მე ზოგადად ფიქრობ, რომ ფინალი ჩემთვის უკვე დიდი წარმატებაა, იმიტომ რომ საერთოდ არ მეგონა ცეკვებით მე ფინალში გავიდოდ. ნადიყა და ჯულიანას ვისაცავთ ფინალში გადასვლას. თუ მოვიგებ ძალიან გამიხარდება.